Mogusam. Moglet ertisit quit echa rats chauceriaco, Theodore Gignese per Nicolose Rasizakis video amomic to Facebook. Echa me message him in commentary chavak de S video. Tamina Mogasmeni not I S video da Merecano Hilo Missi Theodore Gignazis Canmarteba. Polom de Armosman videos magram, that's a interesting mas mogas men in nept. Thou it's got Tamous minot turas ambobs peri periararis mordeli gignaze per Nicolose. Ma, Satter. Ама Георги Павлови, ратом уцода мат сектада, деда еклесис треби винари, а не садамијаневи. Да, лапараги асеве Николос Макарашилзе, бер Николозе, ромалицу Думаре Башија. Шехаде ти бралоз мисит дома, стами свит, сногу зис, да мере мимикерс да холаферс, да мере кидер магазис ми мисал. Басилаца се хода миси хатидан бирони мобис. Тестикас, ксевс, дагули. Талиан, шевика вебтаус, ромели ме ам адамианис персоналури да хасиате бидан. Арс мама Георг Басила зезе ми да виса убро, ми туме тез карда сурлија да мертма ацхонос. Ми си укуда ви сурли на танджи и сасу европири, по комуниста би спиарија чи тарагац. Раче хеба мама Георг Павлос да бер Николос, მე ერთსაც ვიცნობ მეორესაც პირდაპირ თქვით ერთი ჩემი ჯგუფელი იყო ნიკოლოზი და მამა გიორგის და შენახვედრი ვარ რამდენჯერმე ამიტომ ეხლა ნუ პიროვნულად მაგრამ მე კითხვა რომ აი კითხვა რომ შევაბრუნო შევატრია აი თქვა მე თქვი ანისი ანასე რა შეცვლის აი თქვა მე განვადიდე ეს ადამიანები ნუ ვიღაცა ვინც ფიქრობს რომ დიდები არიან და მეთანხმებიან ვინც ფიქრობს რომ არ არიან დიდები არ დამეთანხმებიან ან არ განვადიდე ისე ვისა დარჩება ვინც ფიქრობს რომ დიდები არიან ისე აღიარებენ და მე არ დამიჯე პირიქი მე კითხვა შევატრიალებ რა არის საზომი სასულიერო პირის განსაკუთრებულ სასულიერო ეხება ეს სასულიერო პირის წმინდანობისა როგორ ფიქრობთ თუ თქვენ მეტყვით მე შეიძლება წმინდანები არიან ესენი მოდი ასე ვთქვათ აი წმინდანებია სამი მაგრამ მოდი ასე ვთქვათ რა არის საზომი აქ არის მე წმინდანები რომ წიყვნენ ესენი რა თქვენ როგორ აფასებთ მათ წმინდანობას აი мотиваცია რა არის მაგალითად თუ мотиваცია არის მდუმარება თქვენ ძალიან ასკეთ მომებს ბახლა წმინდა მომებს თუ წაიკითხავთ რომლებიც შერაცხილი არიან წმინდანობა თი ძალიან ბევრ ამას ნახავთ რომ რომელი ძალიან ასკეთ მომებს ამბობს ძალიან ასკეთ მომებს ეხლა დაიმახსოვრეთ ეს გადავიდეთ. კაი, გავაგრძელოთ. ერთი აღებული სათნოება თუ ადამიანს აქვს გათავისებული. ხო, იოსები სიხასტი არის მართლა მე-20 საუკუნის უდიდესი ადამიანი. აბა ნახეთ რას ამბობს. ზოგი პირდაპირ ზოგი მდუმარებაში არისო და გონიაო რომ რაღაც მდუმარებაშია უკვე ესე იგი რაღაც უმაღლეს საზონს მიაღწია და მე გეტყვით ეს არაფერი არ არის. აი ასე ამბობ, არაფერი არ არის. ზოგი ძალიან მარხველიაო, ზოგი ძალიან ღვიძარიაო და ეს არაფერი არ არისო ამბობს. წმინდანად შერაცხული ეგნატე ბრიანჩაინოვის უდიდესი ასკეტი ეპისკოპოსი ამბობს რომ გარეგანი ღვაწლი ადამიანში ამკვიდრებს თვით თავდაჯერებულობას. აჰა. ბრიანჩაინოვი ეს არის უდიდესი ავტორიტეტი. გარეგანი ღვაწლი და ამ შემთხვევაში მდუმარება არის გარეგანი ღვაწლი ამკვიდრებს ადამიანში თავდაჯერებულობას და თავდაჯერებულობა არის ხიბლი და სულის დაღუპვა. არაფერს არ
თავდაჯერებულობა არის ხიბლი და თავის დაღუპვა, ესეც დაიმახსოვრეთ. ვისაუბროთ მაგაზე. აღარით. კაი, აღარ ერთვება. მოიცა. ბერი ნიკოლოზი. ხო, ჩაერთო, მაგრამ აღარ მახოვინებს და ეხლა სანამ კიდევ მეორე განმეორებით უყურებთ. ეხლა მოდი ვისაუბროთ სამ რამეზე, სამი რამი ახსენა. პიროვნება, ხო? ეს არის საეკლესიო მოღვაწე, სასულიერო მოღვაწე უფრო სწორად, თქვენ ალბათ უმრავლესობა იცნობთ ბერ ნიკოლოსაც და მღვდელ თეოდორესაც. მღვდელ თეოდორე ძალიან მაგარი, ძლიერი მღვდელი მეგონა რო იყო, მაგრამ ახლა გითხრათ რა. როდესაც მღვდელი რა ქვია მაგას კაცო თეოდორე ამბობს, მოდი არ ვისაუბრებ მათ გარეგან და შინაგან მდგომარეობაზეო, ანუ ადამიანის თვისებებზეო, რომ მით უმეტეს ვიცნობო. და თან ამბობს ისეთ რაღაცას, რომ ესე იგი ბერი ნიკოლოზიო, მე ჩემი ჯგუფელი იყო რა და ბერი ნიკოლოზიო, რომ განვიხილოთო, მაშინ უნდა გავიგოთო ჩვენ რას მოველით, რა რა რას ადამიანში რას ვაფასებ წმინდანადო რა და ნუ მოკლედ ერთი სიტყვით ეს ადამიანი ამბობს იმას, რომ ასახელებს ვიღაცა უდიდეს წმინდან იოსებზე, უდიდეს წმინდან ვიღაცა სხვა მამაზე და ქრისტეს კი არ მოყავს, ანუ მაგალითად ქრისტე კი არ მოყავს, რას ამბობს ქრისტე? აზრზე ხართ ადამიანებო? გავანებოთ თავი. კაი, განვიხილოთ, კაი, ვიღაცა იოსებ უდიდესი წმინდანი იოსები ისიხასტი თურმე ამბობს რა, გარეგან მდგომარებაზე, ანუ გარეგან გამოხატულებაზე მდგომარება ყოფილა, თურმე გარეგანი გამოხატულება მდგომარეობა ამბობს თურმე, რომ ეგ არაფერი არ არის. ანუ მდგომარეობა, როდესაც შენ ან მდგომარებაში ხარ, არაფერი არ არის, ხდები? ვიღაცა იოსები სიხასტი უდიდესი მამაო თან გეუბნება. ეხლა მოდი განვიხილოთ, რას აკეთებდა იოსები სიხასტი, რითი გახდა ის უდიდესი? იმის მაგირად, რომ ტიპმა, აი ამ მღვდელმა თქვას, მოდი ადამიანო, ავდგეთ, წავიდეთ და გამოვიკითხოთ, გამოვიძიოთ, ხო ცოცხალი სახეები ვართ, რა დროს მკვდრებს გადავახტეთ, ხო? ანუ უბრალოდ მკვდრებს, მკვდრები რატომ მოვიყვანოთ მაგალითად, როცა ჩვენ ვართ ცოცხალი მაგალითები ქრისტესი, ხო? ანუ მაგალითები ვართ ჩვენ, ხო, ადამიან ღმერთის სახე და მსგავსად ხო ვართ შექმნილი. ავდგეთ და წავიდეთ და გამოვიძიოთ, ვინ არის ეს ადამიანი? ეს პირდაპირ იძახის რა, რომ აი პირდაპირ ნაგავში აგდებს ამ ადამიანს. მე აი ამბიციური რაღაცები არ გამაჩნია ის, რომ აი მე ვიცავ ახლა ვიღაც, არავის არ ვიცავ, მე ვიცავ სიმართლეს და სამართლიანობას. და გეუბნები, სამართლიანი გზა რა იქნებოდა, იცით? მღვდელი სასულიერო პირი, როდესაც უსვავენ ამ კითხვას, იმ წამშივე უნდა ადგეს და თქვას, ეს ადამიანი ცოცხალია, წამოდი და ვნახოთ ვინ არის. წამოდი ჩვენ თვითონ გამოვიძიოთ ვინ არის. რა დროს ბერი იოსებ ისი ხასტია, რომელიც არც ვიცნობთ ვინ არის? იმაზე რა დაწერეს, სადღაც საბერძნეთში ცხოვრობ და რაღაც, რატო უნდა მოვიყვანო მაგალითად ისი ხასტი, როცა წმინდანად, წმინდანი კი არა და ქრისტე გყავს სამაგალითო, შვილო. მე უნდა გასწავლიდი ამას. აი ხა შენ თეოდორეს ვესაუბრები რა. მე უნდა გასწავლიდე, რომ ქრისტე მოიყვანო მაგალითად. მდგომარეობა არისო უდიდესი ხიბლიო და თავდაჯერებულობაო არისო უდიდესი ხიბლიო. აბა ეხლა მაშინ გეკითხები, რა თავდაჯერებულად საუბრობ, ესე იგი უდიდეს ხიბში ყოფილხარ? წადი და ჯერ შენ თავი გამოასწორე, რატო ასმევინებ ადამიანებს კითხვას და რატომ ვითომ მოძღრავ? ქრისტე არიცი, ქრისტეს ვერ ახსენებ, ქრისტეს მაგალითად ვერ მოყავს ქრისტე ამ შემთხვევაში, ხო? ნებისმიერ შემთხვევაში ჯერ ქრისტეთი უნდა დაიწყო და მერე მოყვე ვიღაცა ძლიერ ვითომ წმინდანებს რა, ვიღაცეებს
ვითომ იყვნენ თუ მართლა იყვნენ, ეგ არ მაინტერესებს რა. მოიყვანე მაგალითად ქრისტე. ქრისტემ თქვა ეგრო თავდაჯერებულობა უდიდესი ხილიაო? სად გიჭრა რომელ თავში, რომელ მუხში მითხარი? შენ ქრისტემ გიჭრა, შენ უნდა იყო მთავარიო, შენ უნდა გადაწყვიტო და შენ თუ არ ხარ თავდაჯერებულია, როგორ გადაწყვიტავ გამაგებინე? თავდაჯერებულობა იმას კი არნიშნავს, რომ ეს არის რაღაცა უზენაესი, რა ქვია, ჭეშმარიტება. თავდაჯერებულობა არის ის, რომ შენ თავში იყო გარკვეული. შენ თავში თუ არ ხარ გარკვეული და თავდაჯერებული არ ხარ, აბა რანაირად უნდა იყოს შენ თავში გარკვეული? ბიჭო, შენ ამბობ იმაზე, რომ ბერი, რომელიც მდუმარებაშია 17 წელი, ის არაფერი არ არისო რა. რა იცი რო არაფერი არ არის, გამოგიკვლევია იმ ადამიანის რამე? მაშინ დამემტკიზე, მომიყვანე მაგალითები. იქნება ის იოსებზე უფრო ასკეტი მამა? შენ რა იცი? კითხვა დასვი ესე რა. მე დაგისვებთ მაშინ კითხვას, რას გულისხმობთო? რას გულისხმობთ? შენ თუ მე კითხვას მისვა, მე გისვა კითხვას. შენ რას გულისხმობ? შენ იცი რამხელა იმის გულში ჩასულხარ? რამხელა მდუმარება აქვს და რამხელა ღვაწლიკ იცი? არც მე არ ვიცი. არც შენ არ იცი. არც სხვამ არ იცის. ეს იცის მხოლოდ მან და მისმა ღმერთმა. ხვდებით? და შენ კიდე ამბობ, რომ აი იოსები ისი ხასდი ამბობს, რომ მდუმარება გარეგნული, გარეგანი და ეს არის გამოვლენა, თუმცა ეს არაფერი არ არის და ის ისი ხასდი რომ საუბრობს და ლაყბობს და ის ოქროპირიც რომ საუბრობს და ლაყბობს, ესე იგი ისინი ყოფილან უდიდესი მამები? ეგრე რანაირად განსაზღვრავთ, ვერ გავიგე? თქვენ ცოტა გადატრიალებული გაქვთ ჩარიგები რა, ზიხარ გაფლაშული, ესე რაღაც ისინი ძველი ბიჭივით ლაპარაკობ და მარიგებ იმას, რომ თურმე ბერი უდიდესი მამა ბერი ისი ხას უთქვას, რომ ესე იგი მდუმარება არაფერი არ არის, იმიტომ რომ თვითონ ენა ვერ ჩაიგდო? ვერ ჩაიგდო, ვერ მოერია თავის ენას და იმიტომ არ არის იმისთვის, თორე აბა ეხლა კითხე იმას, ვინც ენა გააჩერა. კითხე რამხელა ღვაწლია, კითხე, მიდი და კითხე ბერნიკოლოს. ადექი და მიდი მთლიანად იქ, ვინც გიზის მან აუდიტორიაში. იმ წამშივი ადექი გვერდზე რო გიზის, კიდე ის ვიღაცა მღდელი. ადექი და წაიყვანენ და გამოკითხეთ იმ ადამიანს, ვინ არის და რა უნდა, რატო მდუმარებს, რატო ამ მდუმარებაში ჩურს? ხო, ალბათ კი. მოკლედ რა, მეგობრებო, ძალიან მაგარი უაზრო რაღაცეები ხდება რა ამ სასულიეროზე. დანდგარან და იქ მარიაჟობენ თავისი რაღაც პოსტებით, თავისი პოზიციებით და თავისი აუვარდათ თავში ყველას, რომ აი მე უკვე მაქვს იმის უფლება, რომ მოვიყვანო ვიღაცა წმინდანები. მაგალითად რა წმინდანები, ბიჭო? რა ქრისტე ყოველთვის რატო გავიწყდებათ, გამაგებინე რა. ქრისტეს მიბაძეთ რა, ქრისტე არის მისაბაძი და არა ვიღაცა ისი ხასტი, არა ვიღაცა ის წმინდანება შეერაცხული და გვალოთ ლოცობს რომ გვიყენებთ მათსას. იქნება არ იყვნენ წმინდანები, იქნება შევცდით და არ იყვნენ წმინდანები. ქრისტე ხო იცი რო არის ჯვარცმული, ხო? ადექი შვილო და მიდი და მოიყვანე ქრისტეს მაგალითები. აი ამ ყელში გამოსული იმდენი მაგალითებია ქრისტეს ნათქვამი და მოყვანილი. რა დროს ისი ხასტებია და ვიღაცა წმინდანი და დიდი მამებია, რა არის, რა გჭირთ? ბარემ ილია მეორეც მოგუყვანეთ ახლა იმათ, რა ქვია, მაგალითად, უდიდესი წმინდანის მაგალითად და ესე თავი ჩაგვაღუნინეთ ტრაქში და ისეთები გავხადეთ მერე რა. როგორიც არის გარეგნულად ისეთია ეგ ადამიანი და მაგისი ნაშიერები ხართ თქვენ და მაგისი წიწილები ხართ, რო იცოდეთ რა. და რაც თქვენ ხართ, ისეთი არ მინდა რა რო ვიყო რა. მე მინდა ქრისტესნაირი ვიყო. ქრისტეს თავი არ ჩაუღუნია ტრაქში, როგორც ილიამ ჩაღუნა ტრაქში თავი. არა. ქრისტე გამართულად დადიოდა გეუბნები და მეტყველებითაც მეტყველებდა და მდუმარებითაც მდუმარებდა. რა გჭირთ, ვერ გავიგე, რა გინდათ? ვინც მართლა ღვაწლშია, იმას რატო აუფასურებთ, გამაგებინეთ? იმისი არ იყოს ბერი გაბრიელი, ჯერ აწამეთ იმას ქენით, რა ქვია, ცილი დასწამეთ ყველანაირად და მერე აღიარეთ წმინდანად და გაყიდეთ მისი წიგნები, რომ კარგად ფული გეშოვათ, ხო? საწყლები ხართ, შვილო, საწყლები, ეგეთები რო ხართ. მეცოდება ესეთი სიტუაციაში რო ხართ. საქართველო მეცოდება.
იმიტომ რომ არ იმსახურებს საქართველოს მაგას რა. შეიძლება საქართველოსში მცხოვრები ხალხი მაგას იმსახურებს, მაგის დედავატირე, მაგრამ საქართველოს მაგას არ იმსახურებს რა. არ ვიცი რა, ვინები ხართ ესეთები რა, გამოფხიზლდით ცოტა რაღაცნაირად, დააფასეთ ერთმანეთი, დააფასეთ სიტუაციები, დააფასეთ ხალხო, რა გჭირთ ადამიანებს? ნუაბანძებთ ერთმანეთს, ნუაბანძებთ, თქვენ თვითონ ბანძდებით მაგითი რა. ვინ მდუმარებაში არის? შენ ვიღაცა ტრაქში ჩაღუნულ თავიან ადამიანს იმას უწოდები, უწმინდეს და უნეტარეს და ადამიანი გამართულად დგას და მდუმარებაშია 17 წელი და იმას უწოდებ არაფერი არ არისო? აბა შენი პატრიარქი არის ვინმე? რა გააკეთა მითხარი? ვაჭრების სახლად გადააგზია ეკლესია, რა გააკეთა პატრიარქმა? გამაგებინ სახალხი გაყარა საქართველოდან. ვინ ერთი ორ კიკილაის ხალხი რო ყავს, ვიღაცა მიმდევრები, საწყალი დაბეჩავებული ხალხი, დაზროვნება რო არ შეუძლიათ? თავდაჯერებულობას ბიჭო რასასწავლით? თავდაჯერებულობა უდიდესი ხიბლიაო, ასწავლით. და აბა როგორ გინდა შენ სასუფეველში შეხვიდე? ესე დებილ ადამიანს სასუფეველში შეგიშვებენ? თავდაუჯერებელ ადამიანს სასუფეველში შეგიშვებენ? შენ ნორმალური ხარ რასაც ლაპარაკო? თავდაჯერებულობა თუ არა გაქვს, ესე იგი რაღაცა გაკლია, ხინჯი გაქვს სულში. ხინჯი რისი გაკიცი? არ იცი რა ხარ, ვინ ხარ, რა არ. თავდაჯერებულობა საიდან მოდის? როცა უკვე შეიმეცნებ შენ თავს, ხო? შემეცნების გზაზე რო დგახარ. შენ თუ თავდაჯერებულობისკენ არახარ მიდრეკილი, ხო? აბა მაშინ შენ ყოფილხარ ცხურისკენ მიდრეკილი, ესე ცხვარზე დაუნ ბრმად რომ იყვები რაღაცა. აი თავს რო ახლიან ხოლმე ისი პატრიარქის ისენი, რა ქვია, მრევლის წევრები, რომ არც იციან ქრისტე რა არის, ვინ არის ქრისტე, რას ამბობდა, ის არ იციან. რო კითხო ქრისტეზე, აი ქრისტე ამ შემთხვევაში რას აკეთებდა, ხო? რას იტყო, რას ამბობს, ამბობს? არ იციან, მე რა ვიცი, მოძღვარს უნდა ვკითხო, იტყვიან. შენ სახარებას არეუბნებით, ვიცი, წაიკითხეთო, სახარების გაგებას არეუბნებით, რომ ეგ გაიგეთო და თავდაჯერებულობას? თქვენ გეშინიათ თავდაჯერებული ხალხის? გეშინიათ ისე, როგორც პატრიარქ შეშინა ჩემი და არ შემიშვეს იქ? შეშინდა, აბა რა სხვა რა ახსნა რა აქვს მაგას? აბა ქრისტიანი ადამიანი ნათლულს არ შეუშვებს სახლში? თუ არ ეშინია და არ იმასა მის წინაში არ არის დამნაშავე, რატო არ შეუშვებს? მით უმეტეს ყველაფერი ქონდა იმ დღეს, იყო სახლში, ყველანაირი სიტუაცია ქონდა შექმნილი იმისათვის, რომ სტუმარი მიეღო, მაგრამ გეშინიათ და ქვეში ჯვავთ? ხო, ეგრე. ხო და მე გეუბნები რა, თუ გინდა ეს ხალხიც კიდე დამდგარა და თეოდორეს ეკითხება რაღაცას რა. ადე კიდე თვითონ გაარკვია შვილო სიტუაცია, ვის რას ეკითხები? ვის რას ეკითხები? თუ კითხვა გაქვს, შენ თვითონ უნდა გაარკვიო, ქრისტე მაგას გასწავლის. და ესენი გასწავლიან ვიღაცა იოსები სიხასტის სწავლებებს, ვიღაცა პეტრე პავლეს სწავლებებს, როცა ქრისტეა ჩვენი მაგალითი, ხალხო. ავედი ახლა რა.